დღეს ვერ ნაციონალური მოძრაობის 8 წევრმა პარტია დატოვა ახმეტაში ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები ქართულ ოცნებას შეუერთდნენ. პარტიის შეცვლის მიზეზად ახალგაზრდები ხელისუფლების მხრიდან ბოლო დროს განხორციელებულ ქმედებებს ასახელებენ. ისინი დანარჩენ თანატოლებსაც ერთ გუნდში გაერთიანებისკენ მოუწოდებენ მათი მხრიდან საჯაროდ გაკეთებული განცხადების მიუხედავად. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კახეთის რეგიონული შტაბის ხელმძღვანელი გიორგი ბოტკოველი ამას სიცრუეს უწოდებს. დღეს მე და ჩემმა თანამოაზრეებმა მივიღეთ მყარი გადაწყვეტილება და დავტოვეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ახალგაზრდული ორგანიზაციის რიგები და შემოვერდით კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდულ ორგანიზაციას. პოლიციური რეჟიმი ახმეტაში დამყარებული და დაადგენენ თითქმის ყველა ამ ახალგაზრდას, ვინც ახლა ჩვენს გვერდით არის. ეს ახალგაზრდები არიან ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ბირთვი, ვის გარშემოც აწყობილი იყო ნაციონალური მოძრაობა. ეს ახალგაზრდები ისევი მსულისკვეთებით არიან შემართებული, რა სულისკვეთებითაც გუშინ იყვნენ, ვერ დააშინეს. ეს არის სრული ტყუილი და ეს არის პროვოკაცია ქართული ოცნების მხრიდან დაგეგმილი ნაცადი ხერხი, რომელიც არის ტყუილი, არანაირად არავინ გადასვლას არ აპირებს ქართულ ოცნებაში.